პოლიტიკურ ჰომოფობიას, როგორც წესი, იყენებენ კრიზისში შესული პოლიტიკური ძალები. ისინი საზოგადოებას ყოფენ უმრავლესობად და უმცირესობად, ცდილობენ, რომ ამ უმცირესობისგან შექმნან მტრის ხატი და შემდგომში ერთმანეთს დაუპირისპირონ საზოგადოების ეს ორი ნაწილი იმისთვის, რომ საზოგადოების ყურადღება გადაიტანონ მნიშვნელოვანი პრობლემებიდან. რაც შეეხება ქართულ ოცნებას, რომლებიც ბოლო პერიოდი არის აქტიურად და ღიად იყენებენ, ესე ვთქვათ, ჰომოფობიურ ენას. ამის ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის ქვეყნის დასავლური კურსის საბოტაჟი. გამომდინარე იქიდან, თუ კი ქვეყანა მიიღებს ევროკავშირის წევრის კანდიდატის სტატუსს, მათ ხელისუფლებას მოუწევს, რომ გაატაროს ძალიან მნიშვნელოვანი რეფორმები, რომლებიც, ესე ვთქვათ, პირდაპირ ურტყამენ მათ ძალაუფლებას, მათ კლანურ მართველობას, ქართულ ოცნებას პოლიტიკური ჰომოფობიის წინასაარჩევნოდ გამოყენების, ასე ვთქვათ, ფაქტები წარსულშიც აქვს. ყოველას კარგად გვახსოვს, როდესაც მათ თავიანთი წინასაარჩევნო კამპანია მთლიანად დააფუძნეს კონსტიტუციაში ჩანაწერის დაპირებაზე, რომ ოჯახი არის ქალისა და კაცის ერთობა. იქიდან გამომდინარე, რომ ასე ვთქვათ, ბოლო კვლევებით ვხედავთ, რომ ჰომოფობიის დონე საზოგადოებაში მცირდება. ალბათ ეს იმედის მომცემი არის, რომ საზოგადოების დიდი ნაწილი ამას არ წარმოეგება და, ესე ვთქვათ, მთავარი პრობლემა ისევ და ისევ იქნება ის სოციალური საკითხები, რომლებიც აბსოლუტურად ყველას გვაწუხებს, ხო? თუმცა უნდა აღვნიშნოთ ისიც, რომ მართველ ძალას საკმაოდ დიდი რესურსი აქვს, დაწყებული, ნუ ესე ვთქვათ, ადამიანური რესურსით, ფინანსურით და, ესე ვთქვათ, ისინი ფლობენ რამდენიმე მედიას, სადაც, ესე ვთქვათ, აქტიურად ხდება აი ამ ნარატივის წარმოება, დასავლური პრორუსული ნარატივის წარმოება. ანუ ევროპა, ესე ვთქვათ, ჰაერზე მოტანილი სიტყვა არ არის. ევროპა არის, ვთქვათ, გაცილებით უკეთესი ჯანდაცვა და ხელმისაწვდომი ჯანდაცვა, განათლებაზე ხელმისაწვდომობა, უსახკარობის პრობლემის აღმოფხვრა, ღირსეული შრომითი პირობები. რაც მგონია ჩვენი გამოსავალი ამ შემთხვევაში, ვფიქრობ, რომ არის სოლიდარობა. სოლიდარობა ეს არის უპირობო მხარდაჭერა, პირველ რიგში იმ ვისაც უცხადებს სოლიდარობას, იმისი მოსმენა, გაგება და უპირობო მხარდაჭერა. ყოფილა ისეთ შემთხვევები, რომ რაღაც აქციებზე უთქვამთ, რომ აი ჩაკეცე რა, ეს შენი დროშა არის თუ რა არის რა, ანუ აგრეთ წოდებული თანამოაზრეების მხრიდან, და ნუ რაღაცა ხდებოდა ხოლმე ესე რაღაც ქვიარების დადანაშაულება, რომ თითქოს ჩვენ შეიძლება დავაზიანოთ რაღაცა გარკვეული პროცესები, ზუსტად იმით, რომ დავაიდენტიფიცირო ჩვენ, რომ ჩვენ დგავართ იქ რა. ანუ ჩვენგან რატომღაც ყოველთვის მოელიან, რომ ვიდგეთ ჩუმად, წყნარად და რაღაც შევავსოთ სხვადასხვა აქციები, ოღონდ არ გავთქვათ ვინ ვართ და რა ვართ და არ წამოვჭრეთ ჩვენი საკითხი, ხო? ხო და ეს არ არის რა, ანუ სოლიდარობა რა. აუცილებელი არის, რომ რაღაც შევეცადოთ და შევხვდეთ რაღაც დამოუკიდებელი დისკურსი, რომ ხო, ანუ ჩვენ ქვიარები ვარსებობთ ამ ქვეყანაში, ისევე გვაწუხებს, ასე ვთქვათ, ჯანდაცვაზე ხელმიუწვდომლობა, ისევე ვართ უმუშევრები, ისევე არ გვაქვს რაღაცა ნორმალური განათლებაზე ხელმისაწვდომობა, ჩვენ ხო რაღაცა ჰაერიდან მოტანილ პრობლემებზე არ ვლაპარაკობთ რა, ანუ ეს არის რეალურად ამ რეალობაში ვცხოვრობთ ჩვენც და ისინიც, ხო?